Albert, Maximum, Ratski, Donat, Ebishema, wie der Sakatello, Shimax, Otchina, Jamia. Essen, ihr Rocker, ihr Homer, ihr Rasus, Salut, Jamaget. Ja, man, Fallebiro, Gela Queer, Gela Dauer, Queer. Tell du, Maschina, Chef Jam. Modi, ich trau, Chagwich. Schenu, ich kenn dich, es ist ein Beat. Hey. Nano, ob Zadari. Ich habe Charlie der Pischia. Super, der ist der Gamma, der ist der Sinn, der ist der Schamette.
შოკოლადი მაშავე და ვაფლები ჩადიოდა. შენ მე ჩემი განმომივინო. ჰან ჰან ჰან. მე ცოტა გამიშტიდა, მაგრამ აი ჩეძები რაღაც. თემში უფრო მეტი შოკოლადი იყო. აი სამი. ხო, ეს მე მოსება. და მით უმეტეს ხილის არ მივასე. ანუ ეს კაი მოგაქვს მარა მუცელი მაქვს აუ ამას ეს შანსია ხილი კი მიყვარს მაგრამ ანუ რაღაცას რო ურევია არ მიყვარს თან ეს ხო ის არის რა ქვია ჟოლო ყველაზე საყვარელი დესერტია ჩემი აზრით იმიტომ რომ თან ჟოლოა და ჟოლოს მიყვარს აი ძალიან აი ძალიან მიყვარს მაგრამ აი შემზიზღდება ხო ვიცი ერთი ან დროში ჭამ ძალიან საშინელება ყოფილა ვახ გამიტყდა ო მოდი, ვის პირველ დაანთარეს იმას ხუთად არის. 10 ლარზე. ეხლა ვაშია ვიდა. აუ ხო. ვერა. ეს ხო ლუკმები ჭამდა და მე კიდე ვაფშე ნახევარი გადავალე. ეს გემოს გამო უფრო ვიდრე ზომის. ჟოლოს პონჩი. აი, ეს ამ ხვირ დამცხარეზე გამიმარტივა, იმიტომ რომ ჩანს რომ მიყვარს და მაგიტომ მარტივა ჭამე. ჩანს, აი გრძნობა რომ უყვარს. შაქრის დასაზომი მოიტანეთ ერთი. დამთავრე, მე ხა მოვრჩი. მე მოვრჩი, პირველი მე მოვრჩი, მე ვარ გამარჯვებული. რა მოვრჩი? მეც მოვრჩი, შენ ზედა დრე მოვრჩი. მე აგერ გიდეს ან გაბრიში და მოვრჩი. ო, ნატკენია, ეს ნატკენია, მაგ გამბერილი. ო, ნატკენია, კმილი გაუსინდა. ვახ, ვახ. გაგვიმარტივეს, რაც შეიძლება. შენ ეხა ბაძავ. აა, შენ ცეგრი აკეთებდი. მე ეხა ვაფშე ვაფშე რა შემიხედი. აი, ეს მარტივი არის, მაგრამ პეშო ჩაიდე, მე დიდი ხანი ნოგოა. იმდენი ჭამე უკვე, ჭამე რა, იმდენი შეიძლება არ მიჭამე, მაგრამ ძალიან ოყიერი იყო ეს წმინდა. აი, დენი არ მიჭამია, გავსკდი. აა, ესე უარესია. აა, ხო. რა? მეც ამას მოვზიყავ. ხა უკვე შემილია. ესეც როგორ უნდა ჭამო? მაკარონი ვირთ. აა მაკარონის როგორ ჭამ? ვაუ, მეჯი. მერა. აუ, ეს როგორ უნდა ჭამო? საგძელია მოიცა. ოი, მერა შოყორელია, ნა. სახეზე თუ მიდე მოიცვი. ვანო, ებრა. აა, ზე არ ახარა. მერა, მერა ჭამ. მე ვიყავ. ა. კაი, მე ესე შევკრავ. აი. გელამ. ბუნია ბუკამიჯე ხატი. ნანა. მაიმუნია, ხაი მაიმუნია. ამ. მე უკვე მოვრჩი, ნანა ისე პროცესშია, გონთან ტირის. მორჩი. რომალი მოჩა? საგონარა? გაგარტუდა. შიგინ ჯოლო არიყოს ან მარწყვია? არა, შუარი და შუარი და ეხა აკროლ კრემი არიყოს, არ ჯოლო კი არა. რა ფაფუკია? რატომ ბაძ? აუ შენ რა კაკი. ეს გარეთ რო გამოვა, უფრო მარტივად შე იგუმშება. აი, მიდი რა ჭამ. ხო, ხორნია რო. ამას ხო შეჭამ რა და ცოტა ხო აქ დააჭე და აი ეს გადმოვარდებო. ხოვით ხარ გაგიწული მესკი არ გინდოდა. ზინვა გაუდის. ვამატებთ ჩვენ ტურს. ეს წესით ბოლო იყო, მაგრამ ჩვენ ცოტა მოვითხოვეთ. აი, ხელზე დავიდებ და აი რამ ხელა. ნახეთ? არა, აი აი ქამდე შეიძლება, მაგრამ აი დანარჩენს რა უყო. აი, როგორი ხო შევიტენე და აი, გამეს ოპირი აი, ვერაც კი დავკეცე ანუ. აი, ესო გამეკეთები და ვერ ვქენი იმენა. გონი ექსტრატორი არა. არა, არა. ამ ამან იმენა ძირს დაგვცა, რასაც ხქია რა. მადლობა, რომ გიყურეთ, მეგობრებო, დაგვიკომენტარეთ რა შეიძლება გადავიღოთ შემდეგში, რაზე ან ამ ხილი ან ბოსტნეულია, რა ვიცი, რა შეიძლება იყოს. შაურმა, მაგრამ აა შაურმა. რა შაურმა შენ? აი, გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქით ვიდეო და დროებით.